არა, თუ ძმა ხარ, ძმო, აღარ შემიძლია შეძმობას ვიცა. დევიღალე, ვიო. მე ძმო, თუ არ დავისვენი, ამ ზოგ გედევიწვევი ძმაო, საცხე გადავემხობი, გადავარ. უეჭველი ძმაო, უეჭველი უნდა დავისვენო ამ ზაფხულს. ერთ თვე ნახევარში, ორ უნდა მოვხიო დასასვენებლად რა. ვაფშე ევროპაში წევიდეთ, ერთად წევიდეთ, ძმაო, 1-2 კვირა მოვშორდეთ, აგო გამოვთო ტელეფონი. ვაფშე დავისვენებთ ადამიანურად ქემა. კაი აზრია, კი, მაგი. ხო დავიგეგმოთ ისე ზაფხულისთვის, ხო რა, ევროპა მოვარტყოთ. ხო, მოვარტყოთ. ისე ანდრიას რა ბედი აქვს, არა? კაცი, მესამე წელია ევროპაში. კაპიკი ფული არ აქვს დახარჯული, ჭამს და სვამს, იქან. რა ტიპის ელაპარაკე? ვარია, რა შეგშურდა, გამისახულებს სროგზია კაცი. რა თურა კაცია, ხო გადაბრია ბიჭო, ვინ არის ეს? ევროპაში თუ არა, სადმე აქეთ მაინც იქნება წევიდეთ რა. ბიჭო, აქეთ წევიდეთ ხო, ბიჭო, მომისმინე ბიჭო, რა ფერიც ხანდახან ხარ დაუფიქრებელი ბიჭო. აქეთ მედაშერო სადმე წევიდეთ, ახლა მითხარ საქართველოს მასშტაბით. ყველა კუთხეში გვყავს ძმაკაცი, ერთი დღე შეიძლება გაკაჩო დასვენება და მეორე დღიდან ძმაო რო წავა სმა, ჭამა, დიდად შესარგი. რა ვიცი, დაგვეშლება ღვიძლი და უნდა გადმომასვენო, მაინდა-მაინც კურორტი და არა ძმაო, შეგენაც ჩემი. შარშანწი რო ვიყავით გახსოვს? ოჯახებით რო წევედით, ბათუმში რო დავისვენით. რას ლაპარაკო ბიჭო? მაგდასვენებას რა დამავიწყეს, რა ვია, მითხარ, ერთი მთელი 200 წელი რო ვიცოცხლო, მაგი მემახსოვრება. მაგდასვენების მერე იყო ძმა 4 ოთახნახევრიანი და ოთახნახევრიანში უგადმევედი საცხოვრები. არა, რა. ეგ გადაწყვეტილი ამბავია ძმაო, შენ მომყობი, არ მომყობი, მე უნდა წევიდე დასასვენებლად ძმაო. ბიჭო, ბუდილიკი ვეღარ მაგვიძეს. რომეც გადაგვიძეს. ბუდილიკი ვერ მაგვიძეს, რო რეკავს, რო ვერ მაგვიძებს, ხმით ვერ წყალს მასხავ, თავზე და გემბექ. აღარ შევეძი. გამიმარჯოს. ახაუმარჯოს, ნო. მე გამარჯობა თუ ისწავლე უფროს კაც ადგილი რომ უნდა დამითმა, არ იცი ამდენი? ადგილი არ გინდა აგერ დაჯექი, გინდა ეგერ დაჯექი, მე უნდა დაგითო მაინდა-მაინც. გადი ბიჭო გამანებე თავი შენ როდის ქონდა ცდილობის დაწამალი ახლა რო გქონდეს რა. რა მინდა და როდის მომწე მივალს. შეხება ბიჭო, ახლა რა გინდა ბიჭო, გითხარი დეირიცხება ხელფასი და მოგცემ თქვა ბიჭო და. ხება დეირიცხება გამოვაშტერებ კაცი. ბიჭო, მის ფული რო გასესხე მის მერე სამჯერ შევცვალეთ კონსტიტუცია ქვეყანაში და ორჯერ დროშა. და ახლა მეუნება დეირიცხება ხო? რა გახდა მე თვალიდან გირიცხავე? რა უგინდა ბიჭო, შენ მაინც ხო ხორდაფეთატაკები რა იყო? შენ რა იყო? საიდან მოდიხარ ვაფშე? საიდან მოვდივარ და სამსახურიდან მოვდივარ. ადრე გამოგიშვეს და მიდივარ სახლში ჩემთვის. მომისმინე, აგერ ერთ შენ რა მინდა რო კითხო, გამოცდილი კაცი ხარ აქ შენ და გეცოდინება შენ. მიდღემ იყავ ეს, ხო ისაფერი, ოი ეს იყო ბაბასილი. ქალებს გლიჯავდა ხო, მაგამ ბავშვის ხო ამბობ რა. მე ქალთან გლიჯავდა ყველაფერს, სულ სურსუმალობდა იგი რა, ქალებში და გამოსილია და მაგის სფეროდან მინდა დაგისვა კითხვა. სამი თუ ყოფილხარ საწოლში, ერთად სამს თუ გქონიათ ეს ურთიერთობა. მე მინდა ახლა შენ კი იცი მის არ იყოს ბაბნი კი, მთელი ბაბნი მე ხელი და არ მოუშვები თუ ვინმე მომეწონებოდა ყველას დავკერავ. კიდე კაი ქალი რო ვარ და თუ არა ჩემ თავსაც დავკერავდი ალბათ. მაგრამ სამი არ ყოფილვართ არასდროს ბიჭო ერთად ერთდროულად. ანუ არ ყოფილხარ სამი. არა, არ ყოფილვარ. მე რე გეიგეცი ბიჭ დროზე სახლში და იქნება ქემი უსრო და იქნები მესამე მაგ. გადი ბიჭო, გადი, მე ვალი დამიღუნე, რა გაგასწავლე. რა გინდა ბიჭო არ გაბურხა ტვინი დილი და ვინ არის ჩვენთვის აი. შეხედე რას გარბის საწყვეტილი მართალი ვარ.